Ragar dauzliat coronavirusiskan gamotsauli psikhologiuri stresi da ragar auxsnat baushobs rom droebit autslebelia tvit izolatsiashi megobrebis gare sheqopna. Am temaze visaobrebt psikholog Nana Chachuastan ertat. Kalbotona Nana, ughrumesi matloba rom zatkhart dro dagvitmot da mogtset rchevebi. Kalbotona Nana, vart mudam dadzabulebi rom ar davinficirdet covid-19. Tu khonda coronavirusit inficirebultan kontakti izolatsiashi qopnis periodi kide upro stresulia adamianebistvis. Ver khvtebit megobrebs dagvaqalda adam ადამიანებთან ურთიერთობები რაც სტრესულია. კორონავირუსი დაინფიცირებული ადამიანები ამბობენ რომ მათ მიიღეს ტრავმა, როდესაც გაიგებს რომ დაემართათ ვირუსი, რადგან არ იცოდნენ როგორ გადაიტანდნენ დაავადებას და ბევრი აღნიშნავს რომ ეს იმხელა სტრესი იყო თვეების შემდეგაც კი ებრძვიან მას. პირველ რიგში როგორ დავძლიოთ ეს სტრესი, რას გვირჩევთ, რა გავაკეთოთ რომ გავიმხნევოთ თავი, როდესაც გვაკლია მეგობრებთან ჩვენთვის მნიშვნელოვან ადამიანებთან ურთიერთობები. ფილოსოფოსები ამბობენ ასე. Რომ ამბობენ და იტყვიან კიდე, რომ შეცნობილი აუცილებლობა არის თავისუფლება. ეს ძალიან ბევრჯერ რომ გამიმეორებია, მე და ეხლაც ვიტყვი. როცა აუცილებლობის შეცნობა ხდება, მე უკვე პრობლემა აღარ არის. როცა ვიცით, რომ ეს არის საჭირო ამ კონკრეტულ სიტუაციაში, მერე უკვე პრობლემა და შინაგანი წინააღმდეგობა და დაძაბულობა არ არის. მაგრამ ჩვენ ხშირად რეალობას გაურბივართ. ფაქტია, რეალობა ის არის, რომ არსებობს ეს ინფექცია, რომელიც არ არის ბოლომდე შესწავლილი. და რადგან არ არის ბოლომდე შესწავლილი, მხოლოდ ამის გამო არის ის დაძაბულობა, რომელიც არის. და გვაფრთხილებენ, როგორ მოვიქცეთ. რომ იყოს ეს შესწავლილი ისევე როგორც ნებისმიერი სხვა აქამდე არსებული ინფექციები, მაშინ ეს დაძაბულობა ცხადია არ იქნება. ყოველი შეუცნობელი არის ყოველთვის რაღაც გაურკვევლობის მომცველი. ჩვენ ეს გაურკვევლობა უფრო მეტ პრობლემას გვიქმნის, ვიდრე თავად ის რაც არის. თორე ახლა მე თავად გახდით COVID ინფიცირებული, ასე სტაციონარში, სამავთყოფოში მომიწია ყოფნა და რა იყო მთავარი ამ ინფექციასთან გამკლავებისათვის, რაც მე თავად დავინახე, ეს იყო ის, რომ მქონოდა დადებითი ემოცია. და დადებითი ემოცია შექმნა იმან, რომ როცა მომივიდა ტელეფონით შეტყობინება, რომ ვიყავი უკვე დაინფიცირებული, აი იმ წამიდანვე დავიწყე იმას ეს ზრუნვა, რომ რა უნდა მიმეღო, რა უნდა გამეკეთებია, ოჯახის ექიმთან დაკავშირება, შემდეგ ისი ინსტრუქციები, რომელიც უნდა მიმეღო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ პროცესში როცა ხარ ჩართული, მაშინ სტრესის ადგილი არ არის, მაშინ მოქმედების ადგილია. მოქმედებ მაშინ. თორე ნებისმიერი მომენტი შეიძლება სტრესი აღმოჩნდეს, სტრესორი აღმოჩნდეს. და ნებისმიერი მომენტმა დაგძაბოს ჩვენ თუ ადეკვატური და შესაბამისი მოქმედება ჩვენი მხრიდან, საპასუხო რეაქცია ჩვენი მხრიდან არ ექნება ადგილი. აი დაადგი გასქურაზე რძე. უნდა ადუხდეს. და გამოდიხარ და ტელეფონით ვიღაცას ალაპარაკო, ხარ რაღაცას, სხვა რაღაცას აკეთებ. გადმოვა ის რძე. გადმოვა და გასქურაც, ასე ვთქვათ, ზედმეტ შრომას მოგგვრის, იმიტომ რომ გასაწმენდი იქნება ზედმეტად, ზედმეტი შრომა შეუქმენით ჩვენ თავს და ამავე დროს ის რძეც გაგვიფუჭდება. ხო, აი ძალიან ელემენტარული და მარტივი ამბავია, მაგრამ როდესაც გასქურაც რძე დაადგი, დადექი იქ, უყურე ამას, არ გადმოგივიდეს, იყავი ყურადღებით, თან შეიძლება რაღაც აკეთო და თან იქეთ კონდეს ყურადღება. მაშინ იცით რა საქმე არ ფუჭდება.
მერე არც ის არ არის ვაიმე რა ვქენი ეს და რა გავაკეთე და არც არავის საყვედური და ასე შემდეგ. ეს ძალიან მარტივი ელემენტარული მაგალითი იმისა, რომ რაც ხდება და რაშიდაც ვარ ჩართული, აი იქ ვიყოთ, ის გავაკეთე. ქალბატონთა ნახშირად ადამიანები აღნიშნავენ, რომ სახლში ყოფნა, სახლიდან მუშაობა გარკვეული სტრესია მათთვის. არ აქვთ კონტაქტი ადამიანებთან, რაც თრგუნავთ მათ. რას ურჩევთ, როგორ გაიხნეონ თავი? ჩვენ 21 საუკუნეში ვართ. აი ახლა მე სადა ვარ? მე ვარ თბილისში, ვარ ჩემ სახლში. თქვა ხართ გურჯაანში, ჩემ საყვარელი კახეთში. ამას ყოველთვის ვიტყვე. და ჩვენ საუბრობ. თქვენ მხედავთ მე. ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, რომ თქვენ ტელემაყურებელმაც ვიზუალურად აღიქვას, ვინ ელაპარაკება მას. 21 საუკუნეს ეს ბედნიერება აქვს. ეს ბედნიერება არის ის ტექნიკის შედეგი, რომელშიდაც ჩვენ ვიმყოფებით. ამა ყოფილიყო ეს ერთი 200 წლის წინ, 100 წლის წინ. 50 წლის წინ. მოდი, რაცა გვაქვს. აი ის დავინახოთ, მივიღოთ მისი სიკეთეები. თორემ მე ახლა იმ ასაკში გახლავართ, როდესაც აი ჩემი ბებია, ჩემი ბაბუა, ჩემი შობლები ყვებოდნენ. აი ისპანკის სახელით წოდებულ ინფექციაზე. ხო. და აი როგორ იყო, რომ ოჯახები რა დაძაბულობაში იყვნენ, ერთმანეთს ინფორმაციას ვერ გადასცემდნენ. ჩვენ ახლა შეგვიძლია, რომ ვიცოდეთ ამ შეუფარავად პირდაპირ, რომ ამ ინფექციის შესახებ ცოტა რამ ვიცით, მაგრამ პრევენციისათვის საჭიროა ეს. და ეს ინფორმაცია გვაქვს. მაშინ არ იყო ეს ინფორმაცია და უზარმაზარი და უდიდესი მსხვერპლი იყო. დღეს ჩვენ მსოფლიოში რა ხდება ის ვიცით. ვიცით, რომ როგორ ავიცილოთ თავიდან და ჩვენ ამაზე ვამბობთ ვარს. ეს არის რა იცით, განებივრებული 21 საუკუნის განებივრებული ადამიანის, ასე ვთქვათ, ცოტა შეიძლება ჭირვეულობაც კი. თორემ ბევრი რამ არის, ძალიან ბევრი რამ. თუნდაც ის, რომ აი ჩვენ დისტანციურად ურთიერთობთ, ხო? შეგვიძლია ტექნიკით. შეგვიძლია, რომ აი რაღაცა ახალი რაღაცები აღმოვაჩინოთ ჩვენ თავში. ჩვენ შესაძლებლობებში, შინ ყოფნით, ოჯახის წევრებთან ურთიერთობაში და მით უმეტეს, რომ აი შეგვიძლია ნებისმიერი დედამიწის ნებისმიერ კუთხეში ადამიანებს გამოვეხმაუროთ, მივიღოთ ინფორმაციები. და ეს არის ძალიან დიდი გაშლილი სივრცე ურთიერთობისათვის. უსარმაზარი სივრცეა, უკიდებული სივრცეა ეს. ქალბატონ ანა, რა შეეხება ბავშვებს, აღმოჩნდა, რომ საკმაოდ რთულია აუხსნათ მათ, რომ უნდა იყვნენ სახლში, არ ქონდეთ ურთიერთობა მეგობრებთან. შეიძლება 2-3 დღე გავართოთ, მაგრამ შემდეგ ბეზრდებათ. როგორ მიუდგეთ მათ? ეცეთა ილია ჭავჭავაძეს აქვს ერთი ასეთი პატარა მოთხრობა ნიკოლოზ კოშტასშაბიშვილი, თუ გახსოვთ თქვენ, რომ ახალი წლის ღამია, როგორ აკეთებენ ოჯახში ახლა ეს დიასახლისი გოზინავს, ბავშვები ხელს უშლიან და როგორ გაყავს ის მერე უფროს მამას და როგორ უყვება ერთ ამბავს, ხო? კი, რა თქმა უნდა, რომ აი ვთქვათ ახლა ყოველთვის ასე რაღაცა მოუყვე, რაღაცა გააკეთო, რაღაცა ესე არა, მაგრამ საბუნება ბრძენია, იცით, სადაც სირთულეა გამოსავალსაც იქვე გთავაზობს. გამოსავალს გთავაზობს იმითი, რომ ბავშვები თვითონაც ართობენ, რაღაც ასაკი არის, რომ საკუთარ თავს თვითონაც ართობენ. ეს ერთი. მეორე, თუ არის კიდევ ისეთი ასაკი, რომელსაც აი თამაშის რა ტიპები შეესაბამება ამ ასაკს, ხო?
არიან ხატავენ, არიან ძიძგილაობენ, არიან რაღაცა მაგიდის თამაშ თამაშობენ, არიან კითხულობენ და რას თამარი ახლა და მავეწყდეს ისიც გითხრათ, რომ აი ამ პერიოდში განსაკუთრებით მშობლებს მინდა უთხრა, რომ იმისათვის, რომ ბავშვებთან ვერ იკონტაქტონან, ბავშვებს ვერ შესთავაზონ ისეთი თამაშები, რომლებიც თვითონ ბავშვის განვითარებაზე პოზიტიურად იმოქმედებს, ნუ ხშირად ტოვებენ ტელეფონის ან ლეპტოპის, კომპიუტერის, საერთოდ ამის ამარა, რომ თვითონ ვერ ახერხებენ აი ესე აქტიურ ურთიერთობას ბავშვებთან, არ გააკეთოთ ეს არავითარ შემთხვევაში. იმიტომ რომ ეს დამოკიდებულება შეიძლება ჩამოყალიბდეს ამ ტექნიკას თავისი კეთებთან ერთად, აქვს თავისი გასაფრთხილებელი მხარეც. ეს გასაფრთხილებელი მხარე ის არის, რომ ბავშვები არ გახდნენ დამოკიდებულნი, თორე ბავშვებს ისე უყვართ აი ამ ტექნიკასთან ურთიერთობა და ისე ადრეული ასაკიდან იწყებენ, რომ სახიფათო არის. აი ესა ერთადერთი სახიფათო მომენტი, რომელიც შეიძლება ამ პანდემიის დროს და ამ ეგრეთ წოდებული ჩაკეტილობის პერიოდში, ეგრეთ წოდებულს იმდენ ლაპარაკობ, რომ ჩაკეტილობა არ არსებობს. სადაც ხარ, იქ ყოველთვის შეიძლება შენ იყო ძალიან ღია მთელ სამყაროსთან. ეს პირობითი არის, რომ სივრცეში ვარ ჩაკეტილი, სივრცეში ვარ ჩაკეტილი, მაგრამ შემიძლია ჩემი შესაძლებლობები ძალიან ფართოა. წერო, ვიკითხო, ხატო, ბავშვი როცა ვარ, თუნდაც ზრდასრული ურთიერთობები, რაღაც ახალი რაღაცები გავაკეთო, ბევრი რამის მოფიქრება შეიძლება და აი ეს ხიფათი არის ის, რომ ბავშვს მივცემთ ტელეფონს, ლეპტოპს ჩავოქთავთ, კომპიუტერს, ტელევიზორთან და 24 საათის განმავლობაში ბავშვები საერთოდ არ მოგთხოვენ არაფერს. მითუმეტე, და ეხლა კიდევ რა მინდა დავამატო? დავამატო ის, რომ ჩვენი ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია და ჩვენი ექიმებიც ჩვენ გვაძლევენ იმის რეკომენდაციას, რომ ბავშვები აი ჰაერზე გავიყვანოთ, არც ადამიანებს არ ეუბნებიან, იყავით ჩაკეტილები ოთახში, გავიდეთ ჰაერზე, ოხონდაც დავიცვათ ის დისტანცია, ის 2 მეტრიანი დისტანცია, რომ ა 3 მეტრიანი გააკეთე, არა პრობლემა, 2 მეტრნახევარიანი გააკეთე. არავინ არ გეუბნება იმას, რომ 24 საათის კამთან იჯექით, გამოკეტე ფანჯრები, იყავი ჩაკეტილი ოთახში. არა, ამას არავინ არ ამბობს. კი ბატონო, დღის რაღაცა გარკვეული მონაკვეთია ხო? საღამო 9 საათიდან არ შეიძლება, ახლა მე მიწევს სხვადასხვა ქვეყნის ადამიანებთან რაღაც გარკვეული კონტაქტი, ეს ფსიქოთერაპიული ჩართულობები არის, რომ მუშაობთ ჩვენ ასე ონლაინში. მე ვიცი, რომ აი გერმანიაში ზუსტად 31 რიცხვში 8 საათი აი ჩვენ შემთხვევაში, ჩვენ სპირობებში არის, რომ 9 საათამდე დილის, რაღაც გონი 5 საათიდან 9 საათამდე შეგიძლია გარეთ გახვიდე, იყო სუფთა ჰაერზე, ითამაშონ ბავშვებთან ესოში, ოღონ დავიცვა დისტანცია, გავიკეთოთ პირბადეები, ხშირად ხელის ჰიგიენა მივმართოთ, ხელის დაბანას, ანუ არავინ არ კრძალავს ამას. ჩვენ ისე არ გავიკოთ, რომ გამოვიკეთეთ სახლში. ნუ გამოვიკეთებით, გავიდეთ და დავიცვათ. ანუ აბსოლუტურად აქ არაფერი არ არის ისეთი შემზღუდავი, რომ ადამიანმა იგრძნოს თავი ჩაკეტილ მდგომარეობაში. ადამიანი როცა ციხეში აღმოჩნდება, აი სულიერ ციხეში ახლა და აზრობრივ ციხეში ლაპარაკო. სულიერ აზრობრივ ციხეში. ეს ყველა ციხე მისივე გაკეთებულია და მისივე შექმნილი არის. იმიტომ რომ აი ჩავიკეტეთ ჩვენ ლაპარაკობთ. და რას ქვია ჩავიკეტეთ? მივიღეთ აუცილებლობა, რომ ვიყოთ დისტანციურები ურთიერთობაში,
რომ ვატაროთ პირბადე, რომ ხშირად დავიბანოთ ხელები და აი სასკოლო ცხოვრება, სამსახურები და ასე შემდეგ შევზღუდოთ, იმიტომ რომ ეს სივრცული დისტანცირება იქ ფიზიკურად ვერ ხერხდება. ამას არ ქვია ჩაკეტილობა. ამას ქვია გაფრთხილება, ამას ქვია სიფრთხილე, ამას ქვია არსებული წესების მიღება და ამას ქვია რეალობის ობიექტური ხედვა. ეს თავისუფლება. ესა თავისუფლება. თავისუფლება ის არის, როცა რეალობას ხედავ და ამ რეალობის შესაბამისად მოქმედ. ზიანი დღეა. გადი გარეთ. წვიმს ქოლ გადაიჭირე ხელში, პირბადე გაიკეთე და ვინმე რო შეხვდება 2 მეტრის დისტანციიდან მიესალმე, თავი დაუქნიე, გაიღიმე, ხელი აუწიე და სრულიად საკმარისია იმისათვის, რომ ჩვენ ემოციური გაცვლა მოვახერხოთ. ემოციური კონტაქტი დავამყაროთ და სხვა მეტი რა არის ჩვენი ცხოვრება, მითხარ.